მოგესალმა ბით ტია ჯიზანინი ბადურაშვილის ყოფილ ქმარს ირაკლი კუტალაძეს მეუღლე და მცირეწლოვანი გოგონა ჰყავს. მეორე ცოლთან ერთად პანდემიამდე საქართველოშიც იმყოფებოდა, მეგობრის ქორწილში. ირინა შენკარევამ ცოტა ხნის წინ ინსტაგრამზე ფოტო გამოაქვეყნა, სადაც ჩანს, რომ ქალი ორსულადაა, როგორ ჩანს წყვილი მეორე შვილს ელოდება. რუსეთში მოღვაწე ქართველი ბიზნესმენი ირაკლი კუტალაძე საზოგადოება მას შემდეგ გაიცნო, რაც მან ყველასთვის მოულოდნელად მომღერალ ნინი ბადურაშვილზე იქორწინა. შემდეგ იყო სკანდალური განქორწინება და მას შემდეგ ირაკლი კუტალაძე ყურადღების ცენტრშია. ნინი ბადურაშვილი ქმარს 2013 წელს ქორწინებიდან 4 თვეში დაშორდა. ყველაფერს ფარდა კი მომღერლის მეუღლემ ირაკლი კუტალაძემ ახადა, როდესაც ერთ-ერთ გამოცემასთან ინტერვიუში სკანდალური განცხადებები გააკეთა. ძნელია იმის აღიარება, რომ შენს ცოლს საერთოდ არ სჭირდები, ამბობდა ირაკლი. ირაკლი კუტალაძეს თითქმის 6 წელია ახალი ოჯახი ჰყავს, მეუღლე და მცირეწლოვანი ქალიშვილი. მეუღლე ირინა შენკარევა სოციალურ ქსელში ხშირად აქვეყნებს გოგონების ერთობლივ ფოტოებს. როგორც ჩანს, ელენეს დედინასოლთან კარგი ურთიერთობა აქვს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.